იქიდან გამომდინარე რომ პროექტი ძალიან კარგია, ძალიან დიდი პოტენციალი აქვს რო გლობალურ ბაზარზე ძალიან კარგი შედეგი დადოს. და მთავარი არ ვინერვიულოთ ეს ყველაფერი შარკებს კარგად მივაწოდოთ, დავანახოთ ამ პროექტის შესაძლებლობა, პოტენციალი და რა თქმა უნდა შემდეგ უკვე ავამოძრაოთ გაჩერებული სამყარო. Let's move now. მოგესალმებით ჩარკებო. მოგესალმებით. გამარჯობა, გამარჯობა. უპირველეს ყოვლისა, დიდება და მშვიდობა ქონოდეს ჩვენ საქართველოს და უკრაინას. წარმოგიდგენთ ჩვენ თავს. მე, ასლან სივაძე, გიორგი შენგელია, ვარ იმ გუნდის წევრები, რომლებსაც თქვით და მიზნად დავისახეთ, ძალიან ამბიციური, მაგრამ შეძლებადი საკითხი, რომ აგვემოძრავებინა გაჩერებული სამყარო. გამეთანხმები ჩარკებო, რომ ნებისმიერი ადამიანის წარმატება დაკავშირებულია მოძრაობასთან. მოძრაობა და მხოლოდ მოძრაობა არის ქვეყნის ღონისა და ძალის მიმცემი. ალბათ გამეთანხმებით, ეს პროექტი ზუსტად ამაზეა. ამ პროექტის სლოგანი ზუსტად ეს არის, რომ არ გაჩერდე, იმოძრავე. მაშ ასე, მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი პირველი ქართული კიბერსპორტის სახეობა, ასე ვთქვათ, Let's move now. Move არის ჩვენი გუნდის მიერ შემუშავებული და შექმნილი პირველი ქართული აპლიკაცია, რომელსაც მსოფლიოში ანალოგი არ აქვს. ეს არის კიბერსპორტის ახალი მიმდინარეობა და მისი მთავარი მიზანი არის ძალიან მარტივი. ვიყოთ უფრო აქტიურები, შევქმნათ ჯანსაღი საზოგადოება და მივიღოთ დამატებითი სტაბილური შემოსავალი. აუცილებელია გადმოთვირთოთ აპლიკაცია Let's Move Now თქვენს ტელეფონში და გაიაროთ რეგისტრაცია. ეს მოგცემს საშუალებას გახდეთ ჩვენი გლობალური ერთობის წევრი და თქვენი ადგილმდებარეობის შესაბამისად მიიღოთ მონაწილეობა შეჯიბრში, სოფლიო სხვადასხვა ქვეყნებში. Move არის ყველა აქამდე არსებულ კიბერ თუ რეალური სპორტისგან რადიკალურად განსხვავებული. თუ ტრადიციულ სპორტის სახეობებში გამარჯვება მედლის მიღებით გვირგვინდებოდა, ჩვენთან გამარჯვებულები პირდაპირ ფინანსურ სარგებელს მიიღებენ. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ მონაწილეობის მიღება ნებისმიერი ტიპის ტრანსპორტით შეგიძლიათ. აქტიური ზონა არის კონკრეტული ადგილი რუკაზე, სადაც განსაზღვრულ დროში მისვლის შემთხვევაში მონაწილეს დაერიცხება გარკვეული რაოდენობის ქულა. თავარია შეტყობინების მოსვლისთანავე დაიწყოთ მოძრაობა და გააქტიურებულ ზონებში უპირატესობა მოიპოვოს სხვა მოთამაშის მიმართ. თამაში სისწრაფეს მოიცავს, თუმცა კანონი დაშვებული სისწრაფეს თუ გადააჭარბებთ, დავალება სამწუხაროდ არ ჩაგეთვლება. თქვენი ქალაქის მიხედვით აპლიკაცია 5 საათში ერთხელ გამოაგზავნის შეტყობინებას აქტიურ ზონასთან დაკავშირებით. მოთამაშეს, რომელიც პირველი შეძლებს ზონის აღებას, დაერისხება ყველაზე მეტი ქულა სატურნირო ცხრილში, იგივე ლიდერბორდში, რაც გულისხმობს იმთვის ბოლოს ყველაზე მაღალ ფინანსურ ანაზღაურებას. ყველა ქალაქს აქვს თავისი ლიდერბორდი იმის მიხედვით, თუ რამდენი მონაწილეა მასში ჩართული. მინდა გითხრათ, რომ იმისთვის, რომ თქვენ მიიღოთ მონაწილეობა შეჯიბრში, თქვენ აუცილებლად უნდა იყოთ სრულწლოვანი. ჩემპიონატში დაწესებული საპრიზო ფონდის გარდა ყველა მონაწილეს აქვს შესაძლებლობა მიიღოს დამატებითი შემოსავალი. რეფერალური სისტემა ითვალისწინებს თქვენთვის მონიჭებული უნიკალური კოდით გარკვეული პროცენტის მიღებას თქვენს მიერ მოყვანილ ყოველ ახალ მოთამაშეზე. ჩვენი მიზანია ავამოძრავოთ არამხოლოდ ჩვენი ქვეყანა, არამედ მთელი მსოფლიო. Get ready. Let's move. ესე იგი, ჩვენ ეს პროექტი დავიწყეთ საქართველოსში უკვე ბეტა ვერსია აპლიკაციის გაუშვით და მიზანი ჰქონდა რომ ამ ბეტა ვერსიის გაშვების იყო რომ შეგვემოწმებინა აპლიკაციის კორი, ანუ ძრავი, როგორ მუშაობდა, ასევე ჩვენი გუნდი, პირველ რიგში ჩვენი გუნდი შეგვემოწმებინა რომ რამდენად შესაძლებელი იყო ამ ამბიციური და გიჟური პროექტის განხორციელება და ეს ყველაფერი შევძელით. ანუ პირველი ეტაპი გავიარეთ, ბეტა ვერსია საქართველოსში გაუშვით. საქართველოში ჰქონდა სადღაც 6000-მდე გადმომწერი, 1000-მდე მოთამაშე მითამაშა და ზუსტად ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო, რომ გვინდოდა შეგვემოწმებინა, ფიდბექები მოგვესმინა თვითონ მომხმარებლებისაგან, ანუ რას დაამატებდნენ, რა ცვლილებას შეიტავდნენ, ემოციური ფონი გვენახავთ მოთამაშეების, რომ რამდენად ფსიქოლოგიურად ადამიანზე კარგად მოქმედებდა. ასევე სამუშაო პროცესში შემდეგ უკვე ცვლილებები შევიტანეთ
და დავამატეთ Walkers-ი, მაგალითად Walkers-ი არის განსხვავდება სხვადასხვა ჩემპიონატები თუ არის ავტომობილით, მოტოციკლეტით, სკუტერით ან ტრანსპორტით, Walkers-ი არის ადამიანებისთვის, ვინც ფეხით დადის და ეჯიბრებიან ერთმანეთს, ანუ რაც უფრო მეტ ნაბიჯს გაივლის, ან რაც უფრო მეტ ზონას აიღებს, იმათ თალკე ჩემპიონატი აქვს, ანუ ვთქვით, რომ ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდა მოვახდინოთ. ამ ყველაფრის ბეტა ვერსია საქართველოსში იმისთვისაც გაუშვით, რომ ჩვენ გვინდოდა, რომ ოდესაც თქვენთან და ინვესტორებთან შეხვედრა გვექნებოდა, ზუსტად ეს გვესაუბრა, რომ იდეით არ მივსულიყავით, რა იდეა გვაქვს და რამდენად განვახორციელებთ. ჩვენ დიდი ნაწილი უკვე განვახორციელეთ, რომელიც აპლიკაცია ძირითადად ძრავი მუშაობს. ეხლა მუშაობს უკვე განახლებულ ვერსიაზე აპლიკაციის, რომელიც UX-ი და UI, ანუ ვიზუალურად ბევრად უფრო გაუმჯობესებული იქნება, რომელიც მზად იქნება გლობალურ ბაზარზე რო გავიტანოთ და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ავამოძრაოთ ეს გაჩერებული სამყარო, როგორც ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდით, ასევე გეიმინგის კუთხითაც. შეიძლება შეკითხვა მოგვეყვება. ანუ თქვენ თვითონ მონეტიზაციას როგორ ახდენთ? ანუ თვითონ მონაწილეები იხდიან და შემდეგ ეს არის საპრიზო ფონდი თუ? კი ბატონო, მადლობა. მონეტიზაცია კონკრეტულად ამ ბიზნესის არის რამოდენიმე კუთხე. ერთი არის მოთამაშე, როდესაც ჩემპიონატში იღებს მონაწილეობას, ის არის საწევრო სიხდის და შემდეგ ამ საწევრო ნაწილდება ნაწილი პრიზზე, ნაწილი მოგებაზე. მეორე მონეტიზაცია არის სარეკლამო საკითხი, როდესაც აპლიკაციაში ძალიან დიდი ტრაფიკი. ნაკადი, მომხარებლებმა, მადლობა, მომხარებლების ნაკადი ძალიან მაღალია და საქართველოში ჩვენ რამოდენიმე თვე, ანუ ეს ბეტა ვერსიას რო ტესტავდით, საკმაოდ დიდი ნაკადი გვქონდა მომხარებლების, არც ველოდით ისეთი ნაკადი იყო. თან შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს ამ კუთხით ჯერჯერობით არ არის მოწინავე ქვეყანა, სადაც კიბერსპორტი ძალიან განვითარებულია, ან ძალიან დიდი მოთხოვნადია. თან საქართველოში აპლიკაციებში და membership-ში ფულის გადახდა ჯერჯერობით არ არის იმ საფეხურზე, რომ რაღაც ფინანსურად ძალიან მომგებიანი იყოს. რიცხვი რა გითხრა თვითონ? არის $4 ეკვივალენტი ლარში. შემდეგ დავამატეთ 4 საწევრო იყო 4 საწევრო, კი, ჩემპიონატში მონაწილეობა. შემდეგ დავამატეთ, არის 1000 ადამიანმა რომ მიიღო მონაწილეობა. ისეთ როგორ არის ჯამში სხვადასხვა ჩემპიონატები არის და ეს ჯამური, ხო, სულ ყველა უხეშად ჯამურა თქონდა 6000 გადმოწე 5000 პლუს რეგისტრირებული მოთამაშე იყო. ზოგმა ერთხელ ითამაშა, ზოგმა აქტიურად. რეგისტრაციაში ახდევინებთ? არა, რა თქმა უნდა, რეგისტრაცია უფასოა. მე რეჩევს ადამიანი თავისი მიმართულებას ირჩევს. შემდეგ დავამატეთ უკვე 1000-მა გადაიხადა, ვინც ჩაერთო ბეტა. უხეშად მიახლოებით მასე იყო ციფრი. კი ბატონო. აი და რომ მოგვიყვეთ, აი აპლიკაციაში რა ფუნქციონალი აქვს ახლა? გიორგი შენგელია, ჩვენი ერთ-ერთი დეველოპერი მთავარი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. სტანდარტული რეგისტრაციის მარტივი ფორმა არის, რა თქმა უნდა, სოციალური ქსელებით ავტორიზაცია. მოხმარებელი გადის ამ პროცესს და შემდგომში დაახლოებით მაქსიმუმ 120 წამის განმავლობაში GPS-ის საშუალებით ხდება უკვე დაკავშირება ქალაქის ზონასთან. ჩაჯდება მოხმარებელი ალგორითმში და მომენტალურად, როდესაც უკვე მზად იქნება GPS-ი, მზად იქნება მომხმარებლის ზონა, ალგორითმში ჩაჯდება, ჩვეულებრივად დაიწყებს თამაში. და შემოთავაზება რა არის? თქვენ რას თავაზობთ? 150000 ლარი 5%-ში. ეს თანხა, რო გითხრათ, ეხლა თქვენც ალბათ თქვენ დამეთანხმებით, რომ ეს თანხა მთლიან პროექტს არ ეყოფა, რა თქმა უნდა, გლობალზე გასვლის შემთხვევაში იქ სხვა მარკეტინგული ხარჯია და ბევრად დიდი თანხები დაჭირდება ამ პროექტს. გათვლილი გვაქვს, რომ პირველადი ინვესტირების, ანუ ინვესტორის შემდეგ краудფანდინგი უნდა ჩავატაროთ და краудფანდინგის შემდეგ აუცილებლად კიდევ სხვა კომპანიებთანაც ინვესტიციებზე ვისაუბროთ, რომ უფრო დიდი თანხები მოვიზიოთ, მოვიზიტოთ. კარგი, პატარა ფინანსურ ხარეზე რო ვისაუბროთ, რა. ეხლა ნახეთ 2 მილიონი ახევრად აფასებთ კომპანიას, რა. იძახით, რომ საკმარისი არ არის ეს თანხა. 2 მილიონი ახევრად ლარგურია, ხო წიანდება, ეს არ არის საკმარისი. რატო ახასებთ 2 ახევრად? 5000 დოლარად. და ჰორიზონტი რა არის დაახლოებით ინვესტიციის ჰორიზონტი რა? უხეშად. აი, აი, მოდი დღეს ინვესტორი, პირველი ინვესტორი ვინც იქნება. დღეს ეხა თქვენაც გააკეთეთ დაფუძნება, ჩადებით 200000 ლარი. უხეშად, კი ბატონო. ეხა კიდევ პირველი ინვესტიციები მოიზიდოთ. აი, რას თავაზობთ? აი, ესე საინვესტიციო ჰორიზონტი რა იქნება? რამდენი წელი? ან თან, ანუ 50 ფინანსური გეგმა გაკეთებული. კი, ყველაფერი გვაქვს. რა წერია ფინანსურ გეგმაში? თქვა დღე ჩადებული ინვესტორი, ჩადებული კაპიტალით. მოდი, მაშ გავიაროთ, აი 150000 ლარის ინვესტიციებში რა მოხდება? იცით როგორ მომენტია? ამ პროექტს ესე დასამთავრებლად 50000 დოლარში, რაც ვისაუბრე 150000 ლარში,
რეალურად პროექტი იქნება დამთავრებული, გამზადებული იმისთვის, რომ გლობალ მარკეტზე გავიდეს. ტექნიკურად ყველაფერი იქნება დასრულებული. ეს საქართველოს ბაზარზე ასეცერად, რატო? აი, თლათ ასეცერად, რატო უყურებთ? ანუ იქ შეიძლება რაღაც თქვა მონეტიზაციაზე გეფიქრათ აქაც, რომ არა, კი, ის როგორ არის? რატო გონიათ, რომ უფრო მეც გადაიხდის სხვაგან, თქვა თქვენი მომხმარებელი, ვიდრე აქ, ანუ აი ეგ არ მესმის. რატო გონია არა ამის კვლევები არსებობს, რომელი კვლევებიც გვაქვს ჩატარებული და იმასაც გეტყვით, რომ დღეს საქართველოში ნებისმიერი აპლიკაცია, რომელიც არის, ახლა კომპანიების სახელებს არ დავასახელებ, მომხმარებლის ფილოსოფია არ არის დღეს საქართველოში იმ დონეზე, რომ ჩვენ აპლიკაციებში, ანუ membership-ი რასაც ქვია, membership-ში ფულს ვიხდიდეთ. დღეს საქართველოში ესეა. რეკლამის თამაშობდა, იმიტომ დავინტერესდი ახლა. ამ პროექტს? კი, და ძალიან სერიოზული ადამიანი თამაშობდა, ძალიან გამიკვირდა მართალი კითხათ. მე ანუ არ ვიცი თქვენი იყო თუ რამე სხვა იყო კონკურენტი თქვა საქართველოს. არ არის ჯერ. მაგრამ ხო, ანუ თამაშობდა და ძალიან ისეთი მოეწონა. ხო, და ძალიან ის აღფრთოვანებული იყო და ვიღაც excited. რეკლამა აუდიტორია თუ იქნება, რეკლამა იმუშავებს. რა თქმა უნდა, საუბარია. ბოდიშ, დაი რეკლამა, ზუსტად რეკლამაზე მინდა გითხრათ, მარტივი მაგალითი საქართველოში იმ აპლიკაციით, რაც ჩვენს გაუშვით, ანუ სტარტაპ აპლიკაციით, რაც გაუშვით, სადღაც 16 მილიონი კლიკი ქონდა აპლიკაციას. 16 მილიონი კლიკი ჩვენ ახევარში საქართველოში ძალიან ბევრ უკვე ჩამოყალიბებული კომპანიისთვის საოცნებოა 16 მილიონი კლიკი. 16 მილიონი კლიკი რო გადავიყვანოთ ციფრებში, საკმაოდ ანხებს ვიღებთ მეორე უკვე როცა დიდ მასშტაბებზე გადის. ორი კითხვა მაქვს და ოფერს გაგიკეთებს თუ ამ კითხვებზე დამაკმაყოფილებელ პასუხს. შევეცდები. აი ეს let's move now. ხო, სახელი. ამ სახელზე რამე უფლებები გაქვთ? თამაშიც უკვე Google Store-ში ამით გვაქვს ატვირთული, Play Store-ში უფრო სწორედ ამ სახელით არის let's move now. აი ეგ გავიარეთ. ხა მეორე, თქვენ რამდენი პროცენტი გაქვთ კომპანიაში? ის მდგომარეობა რეობით, დღეის გომარობით მაქვს 10%, ანუ 100% უფრო სწორად. ჩემ სახელზეა, კი ბატონო. ნაწილი იქნება დეველოპერებზე, ანუ უკვე საბოლოო ეტაპზე როცა. კომიტმენტი რამდენზე გაქვს გაცემის გაკეთება? ნახეთ როგორ არის, სადღაც უხეშად 10% იქნება core team-ზე, ანუ ვინც თავიდან, ანუ ენთუზიაზმით ვინც წამოვედით და ვინც ეს პროექტი ირწმუნა და უხეშად ესე იქნება, რაღაც ნაწილი იქნება დეველოპერებზე, მაგ პროცენტში მიახლოებით და დანარჩენი უკვე საინვესტიციოთ არის, ანუ როგორც краудფანდინგის, ინვესტორებისთვის და პარტნიორებისთვის. ეხა ცოტა ისეთ ცოტა რთულ ოფერს გაგიკეთებს და უნდა კარგად გაიაზრე. პირველში მადლობა, რომ უკვე ოფერს გიკეთებთ, ესე იგი მოგეწონათ და მე გთავაზობთ 150,000 ლარს. კი ბატონო. ხოღონდ ამ ეტაპზე გთავაზობთ ამ 150,000 ლარს 25%-ში. ოღონდ მოისმინეთ ბოლომდე. თუ თქვენი კომპანიის შეფასება 2 წლის მანძილზე იქნება 3 მილიონი დოლარი, ასეთ შემთხვევაში მე თანახმა ვიქნები, რომ ჩემი წილი შემცირდეს იგივე 5%-ამდე, რომელსაც თქვენ ახლა იძახით. აჰა, 25-დან ისევ 5%-ზე ჩამოვიდეს. ისევ 5%-ზე ჩამოვიდეს. თუ შეფასება არ ჩამოვა ამ ნიშნულამდე, ასეთ შემთხვევაში იქნება 25%. სესხი დამწყები ბიზნესებისთვის. ქსელი, რომელთან ერთადაც საყვარელის საქმე გლობალურ სენსაციად იქცევა. ვიზა, ცირე და საშუალო ბიზნესის მხარდამჭერი. საქართველოს ბანკი ბიზნესი და ვიზა. Shark Tank საქართველოს გენერალური სპონსორები. თუ სხვას უკეთესი ოფერი აქვს, კი ბატონო? მოგისმენთ. ესეთი შემოსთავაზება მექნებოდა, მსგავსი იქნება კეთის შემოსთავაზებას, ოღონ ნუ კეთისთანაც ერთად თუ კეთის იქნება ინტერესი, სიამოვნებით შევერთდები. თქვენ დაგვიდა რომ ბევრი იყო, იმიტომ რომ გამოსწირება თქვენსაც ყველას გავითვალისწინებთ და ესეთი შემოსთავაზება, ესე იგი 150,000 ლარი არის. ჩვენ გვექნება 25%. კი, ოღონ დილუშენ როგორ არის ქართულად? შემცირება, გაზავება. ჩვენი წილის შემცირება მოხდება, როცა კომპანიის value შეფასება გახდება 3 მილიონი დოლარი, ან ინვესტიცია მოხდება 3 მილიონი დოლარის value-ით და ჩვენ გვექნება იმის ოფცია, რომ ჩვენი წილი გავზარდოთ მაგ სიტუაციაში, კიდე 150,000 ლარი დამატებით გავზარდოთ ჩვენი წილი. ავიგე, კი ბატონო,
მადლობა თქვენს ამ შემოთავაზებისთვის. ანუ 25% დაგვიწყდა. არა, ქეთი ხომ მცირებდა ძროადიან. არა, არა, თანახმა იანვარში ახლა თუ გაიყოს ხო ქეთის კითხვა. კი, არა, მენისთან ერთად ნამდვილად თანახმა არ, იმიტომ რომ მენის გარდა ყველაფრის გარდა თანხის შემოებს ასევე ველი, იმიტომ რომ ტექ სფეროში არის უკვე თამაშები. ვიცით და ძალიან გვინდა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენ ირწმუნეთ ჩვენი და იმდენად კარგი ოფერია, რომ გახდებით მარტივად ბევრი შეზავალის განაშე. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. აბას არმატებს გისურვებ. არმატებს გისურვებ. ძალიან სასიამოვნოა. არმატებს გისურვებ. მოხდებით. აბას გვენს. კარგი პარტნიორები შეიძინეთ. ბადო, ნამდვილად. მადლობა. კარგი. აუ ძალიან ნერვიულია. აი ძა. ანუ შენი ნერვიულე და ყველაფერი ლაპარაკე, მე ვინერვიულე და ხმა არ მომიდის. შენ უბრალოდ სიტუაციაში იყავი, ანუ იდეკი დაჭიმული.